იგი გამაქარაშვილი დავით ზურაბიშვილი არიან ჩვენი სტუმრები. ბატონო დავით, ძნელია იმის რა ხმა, რომ არის სიტუაცია, როცა გამოსავალი უბრალოდ აღარ არსებობს. რატო ვერ აღიქვამს ამას ქართული ოცნება? ქართულია და თქვენ ზანამ რეკლამაზე გავიდოდით, იყო ისეთი კითხვა დაისვა, რომ აი რაგან სხვავებაა წინა ხელისუფლებებს, ან თუნდაც წინა ხელისუფლებასა და ამ შორის, აი ასეთ კრიზისურ სიტუაციაში. რომ გამოვიდეს ღარიბაშვილი და თქვას, რომ გადააყენოს სუსის უფროსი მაგალითად, რომ დაიწყებს გამოძიებას, ბოდიში მოიხადოს. რა თქმა უნდა, ასეთ რაღაცას იზამდნენ, რომ იყვნენ პოლიტიკოსები, აგიგებენ სწორად. თქვა, აქ რაშია საქმე ხა. ჩემი დამოკიდებულება მოიხსენებათ ნაციონალური მოძრაობის მართველობის მიმართ. მე მეჩინეს ის, რომ ის იყო ავტორიტარული რეჟიმი, მაგრამ ის იყო პოლიტიკური რეჟიმი. ანუ პოლიტიკოსები იყვნენ, პოლიტიკურად უყურებდნენ. და პოლიტიკური ანალიზი ჰქონდათ, აი რა რაღაცა რო შეგვემთხვა, ეხა რა ვქნათ, როგორ გამოვიდეთ აქედან. ანგარიშ უწევდნენ საერთაშორისო პოლიტიკასაც და იგივე დასავლეთის ფაქტორსაც ხვანაირად და ეს არ იყო მარტო, რომ მარტო სააკაშვილი იყო პოლიტიკოსი და დანარჩენებსაც მოეთხოვებოდათ ეხა პოლიტიკური შეფასება. ეხა სხვა საქმეა ეს, რამდენად მოსაწონი იყო, არ იყო, ჩვენთვის მიუღებელი იყო კატეგორიულად, ეგ მეორე ამბავია. მაგრამ რეაგირება იყო შესაბამისი, რომ აი მოხსნეს მაგალითად მაშინ და შეეცადნენ ამით რაღაცა ეთქვა, მან თავიდან საერთოდ შეეცადნენ რაღაცა სხვა კადრი შემოეგდოთ და რაღაც მოკლედ. მაგრამ ის არ შეიმჩნია. და ადეკვატური რეაქცია მაინც ჰქონდათ, რომ მიხვდნენ პრობლემის მასშტაბს, ხო? ესენი ვერ ხვდებიან. დასავლეთის ძეწოლა იყო ძლიერი, რომ ესენი ვერ ხვდებიან პრობლემის მასშტაბს. ესენი არ არსებობენ, აი ეს არის აქ თელი პრობლემა, ანუ არსებობს ეს. ეს ვერ ხვდება პრობლემის მასშტაბს. ეს კაცი ის თვითონ არაფერი თანამდებობა არ აქვს, ფორმალურად არაფერი პასუხისგებლობა არ ეკისრება, ფეხებზე კიდია ვის რა მოუვა მის ამ ქვეშევრდომებს აბსოლუტურად. აი ვაცერ პარენაულები კომახიძეს რა დაემართება, რა მომავალი ეკნება ღარიბაშვილის თუ ვის და დანარჩენები, აი ეს დანარჩენები ღარიბაშვილი, კომახიძე, დინარაძე და სხვანი და სხვანი სახელი მათი ლეგიონია ეს. აი ეს ხალხია რა, ესენი პასუხისგებელი არიან პირადად მის მიმართ. ისინი მათ ძალიან კარგად იციან, რომ ჩვეულებრივ პოლიტიკურ კონკურენციაში არანაირი შანსი მათ საერთოდ არაფრის არ აქვს ცხოვრებაში მინდა ნიშნავდა. მაგრამ რაღაცა ლაპარაკობთ ჩვენ. კატასტროფა მოხდა. ხო და არ არის. ჩვენ იმაზე რატომღაც არ ვლაპარაკობთ, რამდენი ათასი ადამიანის ცხოვრება დაინგრევა ამით. აი ამით ამ მასალების გასაჯაროებით. ხო არანაირად შეხედე რა. ხო ნოდარი წვებოდა ხო იგი ვიბერი ინტიმური დეტალია. რამდენი ადამიანის ცხოვრება დაანგრიეს ახლა, ხო? ეს კუბახიძისთვის ეს არაფერი არ არის. მისთვის თავარია რა. ამხელა თანამდებობა მიიღო, ამხელა იმას ერთად მასია. ასე აღმოჩნდება. არა, არა, საიდან უნდა მიხვდეს მაგას, მაგის სადა აქვს, მაგას მაგდეის მიხვედრის თავი. მან იცის რომ აქამდე ასე იყო, თუ ბიძინა ივანიშვილს არ გაანაწყენებს, თუ მის ასე ვთქვათ ბზანებებს შეასრულებს, მისი კეთილდღეობა გარანტირებული. ესენი საკუთარ კეთილდღეობის გარანტორად აღიქვამენ ბიძინა ივანიშვილის კეთილგანწყობას. და ისინი ცდილობენ მის კეთილგანწყობაზე ააგონ ყველაფერი. თუ არ აინტერესებს იქ ცხოვრება ვის დაენგრათ, ვის არ კი ესა თუნდაც ძლიერ მორალურ დეგრადაციას იწვევს ასე. დანაშაულია. დანაშაულია. ათასუბედურებაა ეს, მაგრამ ასე შეტოპილია თუ უკვე ძალიან. ასე ვეღარ გამოტოპა. ის რომ ასე ჩენება მაგაზე რომ რეაქცია კონდეთ, რეფლექსია რომ კონდეს უბრალოდ რომ ეს რაუბედურება არსკამდე არ მივიდოდენ და ამ ბოლო-ბოლო თუ მივიდოდა ადგებოდა და იყოდა რომ წავედი. მე გადავდექი და თქვენი დედას და მორჩა. დამთავრდა რა ვირას უსაფრთხო. დახრეს თუ რა შეიძლება დიდი ერთი ორი ფაილი გამოაქვეყნონ მაგაზე. კიდე. ა მაქსიმუმ. აი ეს ბატონო, მოდი ირაკიტაბიაშვილი ჩვენ. მე როდესაც არავინ არაფერი არ არის და ერთი კაცის ნებასურვილზია ყველაფერი. ამიტომ ეხლა ის ერთი კაცის ნებასურვილი წყალი შეუდგა და მე დარწმუნებული ვარ, ასე იგი ვერ საერთაშორისო. ეს კაცი ძალიან ცუდად ამთავრებს. აი ამ შემდეგ. ეს კაცი ვერ დაფარებს. ეს ისრაელის ელჩებს რომ უსმენდა, ამერიკის ელჩებს და ამას ვინაპატიებს ეხლა ვინ შეიძლება იყოს. ამიტომ რიგარეში არჩევნები იქნება გარდუვალი. ყველა ვარიანტში. ნებისმიერ შემთხვევაში მოდი ირაკლი ტაბლიაშვილი ჩავხვდო, ჟურნალისტი, ტელეკომპანია ფორმულას გადაცემა კონტექსტის წამყვანი. ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. აი სახელსაც გესმის ჩემი ხმა? მოგესალმებით, კინეს. ირაკლი, აი სახელის დარქმევას ვცდილობთ ხოლმე იმისთვის, რაც ახლა ხდება ეს დღეები ჩვენს თავს, ჩვენს თვალწინ. რას დაარქმევდი? ზოგმა ვოლტერგეიტი გაიხსენა, ზოგმა, რა ვიცი, სხვა სკანდალები, ვიკილიქსის სკანდალი. რამე ასოციაცია გიჩნდება შენ? რაღაცა უცნაური მასშტაბის ამბავთან გვაქვს. ხო, ვერ გეტყვით, ეხა 70-იან წლებში მუხტარი ვოტერგეიტის ამბავის ამერიკის მასშტაბით იყო მნიშვნელოვანი და მას მოყვა პრეზიდენტ ნიქსონის გადაადგომა, როგორც იცით.
ჩვენთან რადგან არც არავინ იღებს პასუხისგებლობას და ხელისუფლება ჯიუტად აგრძელებს ამ ყველაფერს და არ გამორიცხავს რომ მომავალში ჩაწერ არ გამორიცხავს კი აწმუნებული და პრინციპში რომ ეხლა ამ წუთებშიც იწერენ ადამიანების პირად ცხოვრებას ქმნიან კომპრომატებს რაღაც უაზრო ფაილებს აზრიან ფაილებს ნებისმიერ რაღაც სისულელეს თუ არასისულელეს ქმნიან საქართველოს მოქალაქეებზე ამას კონკრეტული სახელდება თუ სახელი ეპირად არ ვიცი როგორ უნდა მოუფიქრო მაგრამ ის კი ვიცი რომ ეს არის დესუვერენიზაციისკენ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯი და თუ წლების წინ, ორი წლის წინ, სამი წლის წინ, ხუთი წლის წინ ბევრ ჩვენგანს ეპარებოდა ეჭვი, მათ შორის მეც ვთქვათ, დღეიდან რომ გადავთვალოთ 9 წლის წინ, რომ ეს ხელისუფლება სუვერენიტეტს შეუტევდა, ახლა უკვე 9-10 წლის თავზე აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ ჯანსაღი და ნორმალური ადამიანები, რომ გასაოცარი დემოკრატიის ფარგი, გასაოცარი დემოკრატია რომელსაც ქმნიდა ეს ხელისუფლება არის რეალურად სახელმწიფოს დანგრევა ეს პოლიტიკური შეფასება ჩემი დიახ სახელმწიფოს დანგრევის წინ გადადგმული ნაბიჯებია ეს ყველაფერი ირაკლი ორ კითხვაზე მინდა შენი პასუხი რა მოხდა რატო გასკდა ეს სისტემა ოცნება ლაპარაკობს ღალატზე. რეალურად რა მოხდა? ჩვენ ნახეთ ძალიან ადეკვატური და ძალიან ძიმე წერილი იმ ანონიმის, ვინც ეს ყველაფერი გამოაქვეყნა. ხო, ძალიან ესეთი ტექსტი იყო, ძლიერი, ასე ვთქვათ, ემოციურად ძალიან ძიმე ტექსტი იყო. რა მოხდა? ეს იყო ვიღაცა მარტოხელა ადამიანის სისტემის მხილების სურვილით ასე მოტივირებული ადამიანის ნაბიჯი? თუ რაღაც ხვასთან გვაქვს საქმე, მე მგონი ესეც საინტერესოა დღეს, ამაზე ყველაზე ნაკლებად ვლაპარაკობ მე პირადად. ანუ თქვენ მიგმანიშნებთ, რომ ეს იყო შეგნებული გახეთქვა? არა, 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 უბრალოდ გეკითხებ, მართლა არ ვიცი, აქამდე ამაზე ბევრი არ მიფიქრე. მე არ ვიცი, არ მიყავი ფოკუსირება. ანონიმის თაობაზეც არაფერი არ ვიცი ხა. ერთი ვერსიაა, რომ ეს კაცი აღარ არის ოცხალი, ხო, რამდენადაც ვიცი. ხო, ვინც ეს ამბავი გამოიტანა, ანუ გამოიტანა მაშინ და 3 თუ 4 თვის შემდეგ გასკდა ეს ამბავი იმ ადამიანისა, რომელმაც, ნუ, მასზე ამბობენ, რომ თვითმკვლელობი დაასრულა, სიცოცხლე თუ მოკლე ცოცხალი აღარ არის. არ ვიცი, სისტემა მომპალი იყო და ცალკეულმა ადამიანებმა, ან ერთმა ადამიანმა მიიღო ეგზისტენციური მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ ეს დამპალი სისტემა, რომელიც თურმე 2013 წლამდეც და 2013 წლის შემდეგაც ყველას და ყველაფერს აკონტროლებს, ეს გამოეტანა საჯაროდ და გამოეტანა ეს სიბინძურე, რომელიც თურმე ჩვენს ქვეყანაში, თურმე კი არა, ვიცოდი, თქვენ ციცოდით, მაგრამ ფართო საზოგადოებას ხო ეჭვიეპარებოდა. მტკიცებულებები არ მქონდა ამის. და არ მქონდა მტკიცებულებები. ერთია, ხო, რა ვიცით მე და თქვენ არ დასლაპარაკობთ WhatsApp-ზე, სიგნალზე, მელაზესთან თქვენს საუბარს უსმენდი მე, ნაწილობრივ. ერთია, მაგრამ მეორეა, რომ ჩვენ არ ვიცოდით, რომ ეს ყველაფერი იწოდა. ну ესე კრეფსითმა ლილუაშვილმა ცულუკიანმა ხარიბაშვილმა თუ სხვამ თუ სხვამ თუ კონკრეტულმა ჩამწერებმა ამ კონკრეტული ჩანაწერებისა მე არ ვიცი ამას რა ქვია კლავ ვიმეორებ ამას ქვია სახელმწიფოს წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები და თუ კრიტიკულად მოაზროვნე კრიტიკული აზროვნებით გამორჩეულ ადამიანებს მათ შორის ამ ხელისუფლების მომხრეებს კი არა ყოფილ მომხრეებს აქამდე ეჭვიეპარებოდათ ხო ახლა უკვე შესატანი არ არის ის რომ ეს სახელმწიფო ეს ხელისუფლება რეალურად არ გრებს სახელმწიფოს და გამოაქვს რა ამგვარი ფაილები და არა მხოლოდ ამგვარ ფაილებშია ეს ჩვენ ხო არ ვიცით მაგალითად ეს ფაილები და ამგვარი ფაილები ხდება თუ არა რუსეთის სპეცსამსახურების ხელში ხო არ ვიცით ეს ხო უპასუხისგებლო ადამიანთა კრებულია რომლებსაც შეუძლიათ ესე ანია ნებისმიერი ქვეყნის სპეცსამსახურ შეუძლია ჩამოტვირთოს ის იმ ლინკიდან ეს მასალები დღეს უკვე საქართველოს შესახებ საქართველოს მოქალაქეების შესახებ ყველამ ყველაფერი იცის აბსოლუტურად აქედან დაწყებული კატასტროფა ხდება ამ ქვეყანაში რეალურად ვის ვისთან აქვს ინტიმური კავშირი ვინ რას აკეთებს ვინ ვის რას წეს ვინ ვის რაზე პასუხობს ვის რა აქვს შემუშავებული ვინ რას ფიქრობს, ვის როგორი საძინებელი აქვს და ვინ როგორ ფიქრობს პოლიტიკურად, ყველაფერია მოტანილი. ამიტომ ეხლა თქვენ თუ გინდათ რომ მე მაინც და მაინც დავარქვა სახელი და ბერშტეინ ვოტერგეიტს მიუკავშირო. არ მე მგონი არნახული მასშტაბის კატასტროფა არის ეს რაღაცა. ირაკლი
მეორე კითხვა, რა ხდება ამის შემდეგ, როგორ ვაგრძელებთ ცხოვრებას? Ძალიან რთული იქნება, სხვა შორის მარტო პოლიტიკური ამბები არა, ზოგადად ამდენი ათასი ადამიანია ჩართული ამ უბედურებაში და ეს კიდე მეორე საკითხია, მაგრამ პოლიტიკურად ოცნება არ იმჩნევს ამ ყველაფერს და ვერაფერმა ვერ აიძულა ჯერო შეიმჩნიოს. როგორ ვაგრძელებთ ცხოვრებას? უკვე ის ზღვარი გადალახა ოცნებამ, როდესაც მას თავისი ნებით აღარ სურს და აღარ შეუძლია, თუ არ ვწერი ბატონ დავითი ზურაბიშვილი ამბობდა ამას, აღარ შეუძლია დათმოს ძალაუფლება, ხელისუფლება ის უკვე იმდენად სერიოზულ ჭაობშია, რომ მაქსიმალურად გაწელავს პროცესს და მაქსიმალურად ჩაებღაუჭება ძალაუფლებას. ჩვენ როგორღაც მე არ ვიცი როგორ, როგორღაც ადგილობრივ თვითმართველობის არჩევნებში და მე უკვე მოსალოდნელ რიგარეშე საპარლამენტო არჩევნებში უნდა გუთხრა უარი ქართულმა საზოგადოებამ, ქართულ ოცნებას. ალბათ მე აქამდე ვფიქრობდი, რომ დეშერჩეს ის პოლიტიკურ სივრცეს, მისი ჯანსაღი ჩხალებში ნაწილი, ისინიც გადავიდნენ ოპოზიციაში, როგორც ნაციონალური მოძრაობა გადავიდა 2026 წელს, დაიბრუნონ ხელისუფლება და ასე შემდეგ. ალბათ ეს არ გამოვა და ალბათ ცალკე იქნება გამოსაკვეთი იმ პირთასია, ვისაც პოლიტიკური პასუხისგებლობა ეკიცრება და ასევე იქნება გამოსაკვეთი იმ პირთასია, ის პირები, ვისაც სამართლებრივი სიცხრის სიცხრის სამართლებრივი პოლიტიკური შემადგენელი ქართულოცნებას აღარ გააჩნია. ბატონო, პოლიტიკური შემადგენელი ქართულოცნებას აღარ გააჩნია, რომ აღარ აღმოჩნდა ერთი ადამიანიც კი, ვინც ამას პოლიტიკურ შეფასებას მისცემდა. რა თქმა უნდა, რომელიმე რიგით დეპუტატი არ მის პარლამენტის თავმჯდომარე, ასე მაგალითად, შეიძლება გადარჩეს და წავიდეს ბიზნესში, მაგრამ ლიდერშიპი, რეალური ლიდერშიპი ალბათ მათი სიცხის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხიც გამოიკვეთება. ხაზგასმით ვამბობ, იმ შემთხვევაში თუ იქნება სწორი და კარგი პროკურატურა, ანუ სამართალდამცავი სტრუქტურები, გამოსაძიებელი სტრუქტურები, გამომძიებელი სტრუქტურები, სასამართლო რასაკვირველია და ასე შემდეგ, რომ მე არ წავიდეს რაღაც ინტერპრეტაციები თემაზე, რომ ეხლა უკვე პოლიტიკურ ანგარიშწორებას აქვს ადგილი იმ შემთხვევაში კობახიძის თუ ღარიბაშვილის. მადლობა ირაკლი გადაცემაში მონაწილეობისთვის. ირაკლი ტაბლიაშვილი ფორმულას გადაცემა კონტექსტის წამყვანი იყო ჩვენი სტუმარი. გიგა, თემა რაზეც ვსაუბრობდით ბატონ დავითთან, ანუ არ იმჩნევს ოცნება და ჯერჯერობით აი ესე გრძელდება ამბავი, ხო? არ ვიცი, ვინ უნდა აუხსნას მათ, რომ ძალიან ცუდად არის საქმე. მე მგონია, რომ ამდენი წლის შემდეგ პირველად შეიმჩნია ოცნება, რომ პრობლემები აქვს. და ეს გააკეთა ალბათ ყველაზე ისეთმა თავისი სისასტიკით გამორჩეულმა და ცნობილმა ტულკიანმა, რომელმას დიდოჯახში რომ მარტივი საერთოდ არ იყო, თუ იმისთვის ყველაზე რთული იყო ამ სიტყვების თქმა, ეს იყო ტულკიანი, რომელმას თქვა, რომ ოცნების ოჯახში არის ღალატი. ღალატი თავიდან ბოლომდე ნიშნავს იმას, რომ უდგენელია ქალი, რომელიც სტრასბურგში მუშაობდა, მოდი სულ არ ვაპირებ ახლა რაღაც ჟურნალისტური ნეიტრალიტეტის დაკავებას, ფაქტებს უნდა დაერქვას თავის სახელი. ქალი, რომელიც სტრასბურგში მუშაობდა ასეთი მასშტაბური კატასტროფის დროს, საუბრობს იმაზე, რომ ვინ უღალატა ოცნებას, ვინ გაუბაზრა, რომ ასეთი უკანონობა ხდება მათ თავს. ანუ ციტოხედის რადონია, რომ იმას კი ეძახიან, რომ ტყუილია ფალსიფიკაცია, ანუ არის უბრალოდ ეხლა არის გასარკვევი სასტრაფოდ, ვინ არის მოღალატე გუნდში. ხო, ეს ნიშნავს იმას, რომ ზუსტად იციანო, ძალიან დიდი პრობლემები აქვს, არ მაქვს მე ხა იმის ილუზია, რომ სულელებით არის თავიდან ბოლომდე ქართული ოცნება დაკომპლექტებული და ამდენი წლიანი გამოცდილებაც რაღაცა იმას აძლევს მათ, რაღაცა იციან უკვე, რომ რა არის პრობლემა რეალურად. უბრალოდ მათ გადალახეს ყველა ის ზღვარი, რომელსაც უბრალოდ არაპატიებდა ესეთი ნორმალური თავმოყარე ერი, რომელიც ნუ სამწუხაროდ ამ ეტაპზე ჩვენ ვეღარ ვართ. თუმცა აქვე დაადგეს ისეთ ნაღსფეხი, საიდანაც უბრალოდ ვერ გამოდიხარ, ანუ გამორიცხულია იმის გაუნებელყოფა, გაუნებელყოფება, უბრალოდ აფეთქების გარეშე ვერ გამოდიხარ. მაშინ როცა ხო, რა რეაქცია შეიძლება მოყვეს ამას და პარტნიორების მხრიდან და თო თქვენი აზრით მაინტერესებს ამაზე? ჩვენ მე სამწუხაროდ მივეჩვიეთ იმას, რომ რიგ შემთხვევებში ცოტა გადამეტებული გვაქვს ხოლმე ეს მოლოდინი ელჩებთან დაკავშირებით და გვინდა, რომ რაღაცა ყველა ის საკითხი, რომელზეც რაღაცა
პროტესტი გვიჩდება. ახლა ისინი ჩვენს ტყავში არიან, და მაინტერესებს მათი რეაქცია ძალიან მაინტერესებს. ეს ის განსაკუთრებული შემთხვევაა ჩემი აზრით, როცა არაფერს მოლოდინი საჭირო აღარ არის, მათ ძალიან კარგად იციან რა უნდა გააკეთონ. არის რაღაცა გარკვეული პროტოკოლი არსებობს დიპლომატიურ სამსახურში, როცა ახლა ისტორიაში ეგეთ შემთხვევები თუ იყო, და მე რაღაცა ჩვენთან არ ვიცი რამდენად იყო, მაგრამ არის სოფლიო პრაქტიკაში, არის ბატონ დავითს ხო ვერ გაიხსენებთ. ხო, ჩვენთან არის, მაგრამ სოფლიო პრაქტიკას აქვს და არსებობს ზუსტად ვიცი რომ არსებობს პროტოკოლი ესეთ შემთხვევისთვის, როგორ იქცევა დიპლომატიური კორპუსი. როგორ იქცევა? აქვთ ამის წესები და აუცილებლად როგორც ვიცი მე ჩემი ინფორმაციით ხვალ იქნება არა ალბათ საერთო განცხადება არ ვიცი რამდენად გამოვა, მაგრამ ის კონკრეტული ეჩები ვიზეც უკვე რაღაცა ინფორმაციები დაიდო, ბუნებრივია რაღაცა რეაქციას მისცემენ, თუმცა ეს იქნება ალბათ პირველი ეტაპი და ისე მოხდა სამარცხინოდ, ჩვენი ქვეყნისთვის სამარცხინოდ, რომ ეს ყველაფერი კეთდებოდა თურმე და გამჟღავნდა, მაგრამ გამჟღავნდა ზუსტად მაშინ, როცა ორკვირაში არჩევნებია და ქართულ ოცნებას მოუწევს ძალიან ის ხარდამჭერები ბოდიშკაში გაწყვეტნენ, მაგრამ აი Facebook-ზე დუმან საერთოდაც გატრონულები არიან. ხომ და მაგას რა თქვა, როგორ უნდა გაპრობლემოს ეს ყველაფერი? არა, რაღაცა მესიჯების აკოწიწებენ უკვე, ერთი რო აი გახარია მოღალატე და მეორე აი რას უკეთებენ ბატონ ბიძინას მოღალატეები. ოღონდ აი აი გულისხმება ამაში. არც არ ფიქრობენ სხვათაშორის ოცნებს ხარდამჭერები, აი თითქოს ეს რა მოხდა, შეიძლება ოღონდ მიშარდაბრუნდეს. დღეს აღარ არის ეს ოღონდ მიშარდაბრუნდეს. დღეს ადამიანი ოცნების ხარდამჭერი ხარ, იმას ეს უნდა მოწონდეს. კი, მე მესმის. ხო, თუ ოცნების ხარდამჭერი ხარ, ეს ამაზე აწერს. ჟაზი არ მოწონდა დრო, მათარა კონტროლებინებდა ეთქო. ხო, ალბათ რაღაცა ჩართულობა ქონდათ ნაკლები მას და მათ მინდა უთხრა ზუსტად ეხა იმ ადამიანებს, ვისაც ხერ კიდევ რაღაცა ეს ყველაფერი მოსწონს. ზუსტად იცოდეთ რომ თქვენს გისმენენ ხალხო და ზუსტად იციან თქვენი საძინების თეორიის და რაღაცა გამოვა ეს კადრები ექნება პრობლემა. როგორ შეიძლება ეხა ის მგდლების იძახიან ის შავოკეკელი აიძახდა რომ აბაზანაში მოგადამიღებინა და დანიშნული მისმენო და ვიღაცები ამბობენ რა პრობლემაა. ნუ ასე არ არის. რა მოყვება, არ ვიცი, მე ვერ ვიხსენ, არ ვიცი, ეს პროტოკოლი ვიცი რა ხდება ასეთ დროს დიპლომატიური პროტოკოლი. როდესაც დიპლომატები იგებენ რა ამათ ქვეყანაში, მათ უსმენენ სპეციალურ. რა ზეთი სტანდარტი ესეთი ასეთი ყარი არ არსებობს, ბუნებრივია თავის პროტოკოლი აქვს და რეაქცია აუცილებლად იქნება, მაგრამ მე ვფიქრობ რომ თავარი რაც ეხათ იგივე მე მგონი ეხა დიპლომატიური კორპუსი საერთოდ ის ქვეყნები, რომელსაც ეს დიპლომატიური კორპუსი წარმოადგენს, და ევროკავშირის ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატები, კარგახანია დარწმუნდნენ, რა ხელისუფლებასთან აქვს საქმე, ვისთან აქვს საქმე, რომელსაც ვერენდობი ორ სიტყვაში და ყოველ წამ შეუძლია პირობა შეცვალოს, ეს ძალიან ძიმე ამბავია საერთაშორისო ურთიერთობაში, როცა პირობა სული და გადააგდებს, რომელიც ყველა ხედავს, რომ აქ ქვეყანა არის, სადაც მართავს ერთი ადამიანი და ერთ-ერთი ადამიანიც მართავს იმ სტანდარტებით, რა სტანდარტებიც იყო 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანების დასაწყისის რუსულ ნახევრად კრიმინალურ, ნახევრად კაგებეშნიკურ ბიზნესში, სადაც გადაგდება, მოტყუება, რაღაც ერთმანეთთან ჩასაფრება, ჩვეულებრივი ამბავი იყო და ეს ითვლებოდა, რომ ეგრე უნდა იყოს, აბარა პოლიტიკასაც უყურებს ეს ადამიანია. ეს იმის მერე არ განვითარებულა ბიზნესი ამ სტანდარტებით. ეს იციან რო ასია. მაგრამ არის ახლა დასავლეთის მაგრამ ახლა უკვე ღირსების საკითხია, კაცო, ელჩები ყავს ამერიკისა და ევროკავშირის, ისრაელის ელჩი და უსმენ საკითხთან. როგორ შეცვალონ? როგორ აპატიონ? როგორ შეცვალონ ეს და რითი ხა მათ თქონდა არ ჭირდებათ იგივე დასავლეთს რომ აქ არეულობა გამოიწვიო სამშეცრო. ისინი შეეცდებიან ყოველ შემთხვევაში მათ ხელთ არსებული შესაძლებლობებით, რომელიც არ უნდა შევაფასოთ გადაჭარბებით, კი, მესმის მე გიგაზი, მაგრამ არც ისეა საქმე, რომ მათ არ კონდეთ რა ბერკეტები, ძალიან სერიოზული ბერკეტები პირადად ბიძინა ივანიშვილზე და თავარი სწორედ ეს არის მათი მხრიდან, სწორედ პირადად ბიძინა ივანიშვილზე, პერსონალურად ბიძინა ივანიშვილზე ზეწოლის დიდი ბერკეტები აქვთ, რომ ნორმალურად ჩაატარებიან არჩევნები და მაქსიმალურად ჩაატარდეს ეს არჩევნები ისე, რომ მოვიდეს ახალი ხელისუფლება პროდასავლური კოალიციური და ამას ძალიან მნიშვნელოვანია ეს თვითონ ევროპელებისთვისაც. რომ ხელისუფლება იყოს კოალიციური და არ იყოს ვიღაც ერთი ტიპი, რომელთანაც მე კიდე შეიძლება ახალი პრობლემები წარმოიქმნას. სამეთი ტიპი ევროპარლამენტარებს რო შეხვდა დღეს. ხო, ნუ რომელიც არჩევნები არ გინდა იქ არეულობას გამოიწევა. ეს არის რაც დასავლეთის მხრიდან და ისინი თავის საქმეს გააკეთებენ, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პოზიცია ქართველების მხრიდან. ნებისმიერ ქვეყანაში საზოგადოებრივი პროტესტი იქნებოდა ძალიან დიდი, გიგას მინდა ვკითხო.
არჩევნებამდე ორი კვირა დარჩა და ეს ხომ არ არის მიზეზი, რომ ხალხი არის რაღაცნაირად პასიური. თუმცა 2012 წლის ანალოგი რომ გავაკეთოთ და გავიხსენოთ, ხო? არჩევნებამდე არ იყო დიდი დრო დარჩენილი ციხის კადრების გამოქვეყნების შემდეგ, მაგრამ იყო ძალიან დიდი პროტესტი, ქუჩაში იყო ძალიან დიდი პროტესტი ახალგაზრდების განსაკუთრებით. რატო არ არის დღეს? ხო, მე გეტყვით, რომ მას შემდეგ კიდევ ბევრი რამ შეიცვალა ძალიან. პირველად მოვესწარით ალბათ იმას, რომ ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ სრულიად ნიჰილისტური ყოფილიყო საზოგადოების განწყობა. ხელისუფლება, რომელიც პირდაპირ ის ადამიანი, რომელიც ისე მოვიდა ხელისუფლებაში, რომ უფასო ფულს პირდებოდა, ყველაფრის ფასის განახევრებას პირდებოდა და მერე უცბად გამოვიდა ისეთ სევდიან თვალებით და კითხა, რომ ამ ქვეყანაში დიდი ხანი ვერაფერი ვერ იქნება და ბილეთების აღებაში მოგეხმარები, აქ არაფერი არ გეშველება, მერე ყველაფერზე ყველაფერზე ჩაგაქნევინოს ხელი. შეიძლება ეგრეც მოხდეს სამწუხაროდ. ხელი ჩაგაქნევინოს ყველაფერზე, რომ ამ ქვეყანაში აზრი არაფერს არ აქვს, აი ამ ყველაფერის დანერგვას ძალიან დიდი რესურსი, საქმე დაახარჯა, შეათხლიშა ბიძინა ივანიშვილმა და ბუნებრივია იყო სამწუხაროდ უამრავი შემთხვევა, როცა ისეთ ხალხმრავალი პროტესტები დაწყებულა და მერე ამ პროტესტებსაც კი ვიცით, რომ თავის დინამიკა აქვს, რაღაც პერიოდის მერე ჩადის, კვირით ჩადის და მით უმეტეს, როცა რაღაც შედეგი არ მოყვება და სამწუხაროდ ამის პრაქტიკა გვაქვს. თუმცა არის კიდე ერთი ანალოგია, როცა 12-ში იყო ასე, თუ გახსოვთ ალბათ გემახსოვრებათ, რომ მაშინაც ძალიან ცდილობდნენ, რომ აი განსაკუთრებით ციხის კადრების გავრცელებამდე, რომ ისე დადიოდნენ, ყველგან აკონტროლებდნენ, რომ ხმას ხუთი გვარდა, კი, გაძლევთ ხმას, ყველა ეუბნებოდა, რომ უცხოს აღმოჩნდა, რომ არც არაფერი. ხო, ეს ხალხი არის ძალიან დაღლილი, ძალიან შეურაცხყოფილი, გაღარიბებული, გაუბედურებული, მაგრამ ამ ადამიანებს აქვთ რაღაცა ინსტინქტი, ცხოველური ინსტინქტი იმის, რომ უნდა გადარჩნენ და დარწმუნებულია, რომ ამ ადამიანებმა იციან, როგორ უნდა გადარჩნენ. კი ბატონო, და რატო არის ასეთი პასიური საზოგადოება გითხარით, თუ შეიძლება და უნდა დავაშვათ შემდეგის თემარი გველოდება? ძალიან ბევრი მიზეზია ამისი, წინა ხელისუფლების ფაქტორიც არის, სააკაშვილის ფაქტორიც, ანუ ბევრია ადამიანები, ვისაც შეიძლება პროტესტის განცდა კონდეს, მაგრამ ეშინია, რომ ემანთ ხელი არ შეუწყო რაღაც დესტაბილიზაციას და რაღაც ის დაბრუნებას. ასეთებიც არის. ზოგს ვიღაცას დადუზურამშვილი შეიძლება არ მოწოს, ვიღაცას გიგა არ მოწოს, ვიღაცას მაგრამ ამას თავი დავანებოთ. უბრალოდ ის თქვა მინდა იცით, რომ არის ახლა ბევრი რაერი საპროტესტო განწყობა, რომელთაც არ უნდა ეს ხელისუფლება, მაგრამ ეს არის ძალიან ჭრელი, ჭირს მათი რაღაც ერთი მუხტი და ერთი რაღაც ისეთი იმით შეკრა, რომ აი გამოვიდეს ყველა ერთად დადგეს ქუჩაში, მიუხედავად ყველაფრისა, როგორც ეს იყო დაუშვათ 2012 წლამდე, თუმცა არც მასში ხდებოდა, ერთხელ იყო 2007 წელში, 9 წელში და 2012-ში ბოლოს. დანარჩენ პერიოდში პირიქით პატარ-პატარა იყო ხოლმე, მაგრამ მაგე არაფერი. მე ახლა მგონია და ასეთი შტაბეჭდილება მჩება, რომ აი ეს უკმაყოფილება თავის ასახვას აუცილებლად პოვებს არჩევნების შედეგებში, იმიტომ რომ ანუ ველოდებს არჩევნებს. ეხლა მე ნაკლებად წარმოვიდგენია, რომ თქვათ გახარიას მომხრეებმა და თქვათ დანარჩენი ოპოზიციის მომხრეებმა ერთად ჩაატარონ მიტინგი. ეს ნაკლებად მგონია, ეს მიტინგებულია ძალიან, მაგრამ ხმას არც ერთი არ მიცემს ქართულ ოცრებას, ანუ 41 არ შემოხაზავს და ამ არჩევნებში მნიშვნელოვანია, რომ 41-მა 43-მდე ვერავიდეს და მე მგონია ვეცავა. თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ვერა თუ რაღაცას საური არ ჩაიდენს. ანუ ნაციონალური მოძრაობა თავის მძლავრი ადმინისტრაციული რესურსებით დაჯდა 40%-ზე, ხო? ეს ადმინისტრაციული რესურსიც მე მგონი საკმაოდ ახლა იქნება ძალიან შერყეული. ეს ერთი, მეორე თქვენ დააკვირდით ასპა მომენტს. რა ხაზი აიღო ამ წინასაარჩევნო კამპანიაში ხელისუფლებამ, ხო, ყარიბაშვილის პირით? მათ აიღეს რაღაც ძალიან კონსერვატიულიც არის, თქო, კონსერვატიული კაი სიტყვაა, ესე იგი რეტროგრადული, რეაქციული, რაღაც შაუბნელი, შაურაზმული რაღაც რიტორიკი და აი ესეთ ისე, რომ ჩვენ ვართ აი ოპოზიცია ებრძვის ეკლესიას, რაღაც ქართულ ტრადიციებს ისმენდებს, ახლა აღმოჩნდა, რომ თელეკლესიას თვითონ დავალდვალებენ. ახლა მაგრამ მოცემს ხალხანჭერები იტყვიან, რომ ეკლესიის კეთილდღეობისთვის თვალთვალებს მაგრამ შეიძლება მათ მოწერილი აქვს ხელი რომ და მოსწონთ რომ უსმენენ. კი ბატონო, მაგრამ იგივე საპატრიარქობაც რა პოზიციაც არ უნდა დაიჭოს. ხა საპატრიარქო შეიძლება, მე ფიქრობ, რომ თავისთვის გამოივაჭროს ამ სიტუაციაში რაღაცა მხარდაჭერის ფასად, მაგრამ ეკლესია არ არის მარტო საპატრიარქო. იქ არის უამრავი სასულიერო პირი, რომელიც შეიძლება ძალიანაც შეურაცხყოფილი დარჩა ამ ამბით და ამას რომ მე მაინც ოცნებას უჭერო. ზოგი დაუჭერს, მაგრამ ზოგი აღარ დაუჭერს. იმიტომ რომ მიშა არ დაბრუნდეს, ეს საზღარიო. ზოგი აღარ დაუჭერს უკვე.
ზოგი შეიძლება იგივე მევლის წევრებიც რომლებიც აქამდე ფიქრობდნენ რომ მაინც იქნება მიუხედავად ნაკლებ როდესაც პრინციპით ხარ დაეჭირათ ხელისუფლების აღარ დაუჭერენ ანუ დააზარალებს ყველა შემთხვევაში აი ეს სკანდალები მას მოაკლებს ხმებს არათუ აუცილებლად მოაკლებს და არც თუ ისე ცოდას და დააზარალებს თავად ეკლესიასაც და სასულიერო პირებს რომელთან მრევლი აღარ არის გარწმუნებული რომ მათთან კომუნიკაციის დროს აღსარების აიდუმლოთ უნდა სუსი არ არის ჩართული და თან უკვე როგორც ირკვევა ზოგიერთ სასულიერო პირს ამის საწინააღმდეგო და ყო არაფერი აქვს მის მინონ რა მოხდაო ერთმა თქვა დღეს და დიდი ამბავი ხო ეს მე მგონი უბრალოდ არ ახლა უბრალოდ არ აქვს მათ არ აქვს უფლება რომ ცუდი რამე თქვან სუსზე ცუდი რამე თქვან იმედი მე რომ ზუსტად იციან რომ მათი აქვს კომპრომატები და ეხლა რომ სუსზე რამე ცუდი გამოსცეთ მე შემდეგი ფაილები მათი და ამის მე მგონი პირველად არის ასეთი შემთხვევა რომ აი მეგრების და გამგებლების თანამდებობებზე ქართულ ოცნებას ძირითადად სამყარიყოთ პირდაპირ აგენტები და თავისი მეცახელები ზოგს ბოცა მეცახელები ზოგს პოლიტიკური შემადგენელი აღარ არის ქართულ ვერც ვეღარც იქნება პოლიტიკურზე არ არის ხა ვიღაც შეიძლება ადგილობრივ ავტორიტეტს დაეყრდნონ ან ვიღაცა იქ სოფენჯერა ხო შეიძლება იმას ავტორიტეტი იმას რო ადგილზე ავტორიტეტი ხო შეიძლება ზედმეტი ამბიციები გაუჩნდეს რა თქმა უნდა ამიტომ იყოს სუსელი აი ამ ფაილებით ვინც ყავთ გამოჭერილი ვიღაც ხა ანუ რიგითი სუსელის გარდა მე მგონი არავის აღარა აქ ამ ქვეყანაში პერსპექტივა ერთი პატარა და შემდეგ რეპლიკაცია ლევანს მინდა რომ ჯამთელობა უსურვო ხა გავიგე რომ დაიწერა მენჯის ხელისთან ეკნების არ მოტახილობები მენჯბარძაყი ხელიდან ეკნები იმედია მალე გამოჯამთელდება და იმედია გააგრძელებს ისევ შეუპოვრად მუშაობას ასეთ დროს განსაკუთრებით მართლა ფერიქოვის ბედია ხა თავის სიტყვაზე კიდია და არჩევნებს მე ამბობს რომ პირველადი ინფორმაციით მოტეხილობები არ აღენიშნებაო და ამიტომ პირველი დათვალიერებით იკვეთება მენჯბარძაყის სახსრის ტრავმა და მართლა მარცხენა იდაყვის არეში ექსკორაცია იმედია საერთოდ ჭირს და მე იმედი მაქვს რომ კარგად იქნება ბატონ დინარაძეს უნდა ცხენოდეს დინარაძემა ცხო უკანასლი წავიდაო და გადავარდა ხო სულ რომ აპირებდეს რომ ამ ქვეყანაში აღარ იცხოვროს ან პირიქით დიდხანს სიცოცხლეს უსურებ ყოველას მაგრამ ხო უნდა ისხოროს ამ ქვეყანაში და უნდა შეხვდეს სადმე გადაეკვეთება ამბიცს რომელსაც ეუბნება რომ თვითონ გადავარდა და მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის შემდეგ სტუმართან გადავალ თქვენ დაგემშვიდობებით დავით ზურაბიშვილი გიგა მაქარაშვილის უმეშლობა მაქარაძე რო გიწოდეთ ხო იყო ჩემი სტუმრები ნინია კაკაბაძე ჟურნალისტი გვერდ